Mă găsesc am obit dres, am șabatia tradițiul la telecompania Diaspir de pe retoșie, gada ce metau și supali se urce met, am arătat ze ori. Aha, gaz de bim, ohali se obiște, temis ca în mitare bistuis, stor, dar nici nu unui proiect, horțel de ba, ca la corșii. Ar nici nu te dacă și rebit, vi s-au obrept trebuie de la ce înscade ce mașit, ce înscade ce înscade aria, îmi stumra din pope bien, ca tot cotul așului. Are să-mi tot robo organizația droas, comunicația bis managerii, da, Mariam Baindura șuili, proiectis mohali se mogă să-l mobit cu coe, pomat la barom hart, trebuie ce înscade rebi. Tu ca hata, tu coe, ta da, mi ți-ți coșa, ca da se asplele, se scme de bagorșip, irola de stole, tu ca na horțiele, dar atom ta ghebada te sitie. Mă gândesc la bit, pentru că și când s-a cutrebulit mai mult, am indicat că dacă tot timpul este un mesaj, este mai bine interesat, bit am asat cu politicul, a dat scel perioade, ci de drosul, tot testet, nici nu l-am asat, că sunt eu, mă cala că e bit, tu se asat, că mi-a dat nici nu l-am asat. Am eu salma bit, când s-a cutrebulit, asta va fi nu s-a dat cu bunat să ai tășor să fesi. Iar dacă s-a văzut, am iaris s-a dat cnele. La ce e fabac? It was Mitis Koshaga de Sastole vis tema sau da moguene, bit Mariam Tanetat Ganwarzor, Rache Hebab, Koita Gada Sastole vis Mohatuas, istoli proiectis Parglepsi, Birodage Gmili, Messico Goris of Tadaus of Tokala Kama, de Tsara Trebusa Obriet Konsetershi, da Mizani Rom, Istrom, Uratrava Migoxia, Koita Bistris Damsolebis, Koita Bistamsolebis, Uratrava Migoxia, Mistrom, Tatsot Saksaus of Tobis Sessel. Mitis Koshaga de Sastole vis Mohatuis idea. Ერთის მხრივ იყო ის, რომ რა თქმა უნდა ესარგებლათ მიწისქვეშა გადასასვლელი დანიშნულების სამებრ და მეორე მხრივ კიდევ სულ სხვა თემა იყო ასევე, სხვა თემა იყო წამოჭრილი, რომელზეც მარიამი განავრცობს ამ თემას, შემდგომ კიდევ ვისაუბრებ პროექტის სხვა ნაწილზე, სხვა მიმართულებებზე, ასე ვთქვათ. Მოგესალმებით. ეს აღნიშნული პროექტი კატომ როგორც თქვა, ეს თვითონ ზებრა გადასასვლელები ძინა პროექტის ფარგლებში მოიხადა, რაც შეეხება მიწისქვეშა გადასასვლელს. ეს ახლა მიმდინარე პროექტის პროექტს უკავშირდება, რომელიც კვლავ ეს პროცესში და ჯერ არ დასრულებულა და კიდე იქნება ახალი სურპრიზებიც. Და თვითონ იდეა უკავშირდება იმ საკითხებს, რაც ცენტრში აწუხებს, ცენტრში მცხოვრებ მოსახლეობას. ეს არ ყოფილა ისეთი იდეა, რომ აი ჩვენ მოგვივიდა და ჩვენ გადავწყვიტეთ ამის გაკეთება, იმისათვის რომ ეს გადაწყვეტილება მიგვეღო, ჯერ მოგვყვება ჩავატარეთ ცენტრში მცხოვრებ მცხოვრებლებთან და მათ მიერ გამოკვეთილი პრობლემების რანჟირების შემდეგ გადაწყვიტა, რომ სწორედ ამ გადასასვლელისთვის უნდა მიგვექცია ყურადღება და შეგვეცვალა რაიმე. Თუმცა ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, სხვა თემებიც გამოიყო, ეს არ არის ერთადერთი პრობლემა, რომელიც მოსახლეობასაც უყვებს, უბრალოდ როგორც კვეთქვის, სიმწვავის მიხედვით, როდესაც დაიყო, ნუ ყველაზე მეტად ით არსებული ჰიგიენური მდგომარეობა აღმოჩნდა პრობლემური. Თან იქვია სკოლა და ხო, ან დავამატებ იმას, რომ რა თქმა უნდა პრობლემები იყო ძალიან ბევრი პროექტის მიმართულებებზე, აუცილებლად შემეძლება თუ არა მოგვიანებით ეს თქვა. Ar da vit cu ehla proiecte gulisclop, da? Es proiecte da finanțe gulie, sa cartelul și americii și sa el ce sunt democrate, sa el și ați program, sa parc lepsi. Da, mi znați sa haos, mohali se obis popularizație, es proiecte horțel de basuliet, mohali se obriva, da, ta, ham, palut cam opilia, im activ obis, da sa finanțe ble. Da, gala că te ce, și orcit, mohali se ebi, a hal gazele birom, le bit sub mat, umne bis mihabit cam moahtin, es probleme bis mokleva, gorși ar se bulhuti, ar teritoriul administrațiului, ar teuli, asa. Dați ale ceală sănturi, verhobi cu ernachi, centri, da, combinate. Dacă am cotile probleme, vi da și eu arciet, mă lahnime tranjire, vă da și eu arciet, se ti romanțați. Ce în finanțe vi gastu de bodaro elementarul ăsta, pirul ăla dișe de ghidam care o da, astfel că ați avogoție tema advocatirea bistui sau dnauții. Da, centrul și ole zemțoave datga, agniști nu limiteți cu șega de sasul, este romelit mai hata, romelit cu etaus. Am la Hruis Kucha, am la Hruis Kucha, am la Hruis Kucha, și carsebuli ar fi genul în Gomareoba. Im mitis că șega de sasul și arsebops sapir pareșo, ce au lebrui mokmedi, tumța, mokala ketanazile, im sapir pareșo de armidis, da, e nepsuliat mitis că șega de sasul samistis. Am azi o la sau brops, o la mitis da, vatu, ahali aric nevaro de sa cehau axene, este ma. Am tot ce se va mțati carsebuli, este timp Gomareobis, galo, mokala kebi, veri ანაბენ მიწის ქვეშა გადასასვლელს და დანიშნულების სამეფო და მოხალისეებმა მარიამის ხელმძღვანელობით კიდევ სამი იყო მის ჯგუფში
გადაწყვიტა სასტმოძემისა და კრეატიული გზა რო დატვირთვა მიესათ მის ქვეშა გადასასვლელს და გააკეთეს ის ნახატები რაც თქვენც ნახეთ ალბათ და მთელი ქალაქი და არა მარტო გორი უკვე საუბრობს და მეხარია რომ ეს პოპულარული გახდა და ასე თუ ისე როდესაც მივდიოდით რამოდენიმეჯერ მეგობართან ერთად რო გავდიოდი დავინახე რომ ადამიანები უკვე სარგებლობენ და მეხარია რომ თუ ოდნავ მაინც შეცვალა დამოკიდებულება ამ მიმართულებით ესე იგი პროექტის ვადები მაინტერესებს, როდის დაიწყო, როდის დასრულდება. პროექტი ჩვენ დავიწყეთ ივნისში დავიწყეთ, ივნისი, აგვისტო დავისვენეთ ასე თქვა და პირველი ეტაპი იყო ახალგაზრდების შერჩევის და მათი გადამზადების ასე თქვა და ტრენინგები, შემდგომ გავაკეთეთ მოკვლევა, შემდგომ და გავაკეთეთ ახალ კამპანიების დაგეგმვა და ახლა მიმდინარეობს განხორციელება. სრულდება 23 ოქტომბერს. ან მანამდე უნდა ყველა აქტივობა დასრულდეს. რამოდენიმე აქტივობა უკვე განხორციელებულია სხვადასხვა უბნებში. ში ასე ვთქვათ გარდა იმისა რომ ცენტრში მწისქვეშა გადასასვლელი და მოიხატა ერთ-ერთი გამოკვეთილი პრობლემა მაგალითად ვერხვები კვერნაკის ცენტრში დასახლებაში გამოიკვეთა სანიაღვრეების პრობლემა იმიტომ რომ იქ არის წვიმის შედეგად ხდება ასე იგი ამოვსებულია სანიაღვრე რაღაც მასალით, ნარჩენი, თარხები ხო ნარჩენი ქვიშით რის გამოც ხდება იმ ტერიტორიის დატბორვა მოქალაქეებმა ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ეს გააკეთეს ჩვენ მოხალისეებმა ასე ვთქვათ ამოწმინდეს ეს სანიაღვრე არხები ითანამშრომლებ შემდგომ ჩვენთან კეთილმოწყობის სამსახურმა ეს ვერ ვიხსენებ დაახლოებით 20 თუ 25 ტომარა ღორღია მოაგროვეთ მოქალაქეები ჩაერთნენ ამ აქციაში და შემდგომ გაიტანეს ასე ვთქვათ დაასუფთა ანუ ეს ჩვენ მიერ მოგროვილი ღორღი გაიტანეს თუმცა სამწუხაროდ ეს ერთგვარად ერთჯერადი აქცია იყო, იმიტომ რომ მოქალაქეები კი ამბობენ იქ მაცხოვრებლები, რომ ჩვენ ყოველთვის წმენდავთ ჩვენ ტერიტორიის მიხედვით, მაგრამ იქ არის ძირეული პრობლემა მოსაგვარებელი ის, რომ ზემოთ არის ანუ მოსასწორებელი ის ადგილი ითხოვენ იქ კიბეების გაკეთებას ამ ქუჩის მაცხოვრებლები და ნუ ერთ სიტყვით აქ ცოტა სიღრმისეული პრობლემა მოსაგვარებელი, რომელსაც სამწუხაროდ ჩვენი კამპანია მცირედ დაფინანსებული ვერ გაწდებოდა. კიდევ სხვა უბნებში რაც არის, ანუ რაც გამოიკვეთა და რაზეც ვიმუშავეთ, წმინდა წყალზე იყო სისუფთავის დაცვის, ასე ვთქვათ, ნარჩენების მიმოფანტვის პრობლემა, დანაგვიანების პრობლემა და სისუფთავის ახალგაზრდებმა ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად ორი სკვერი და მწვანე ნარგავები, რომ მანდ მწვანე ხეები დარგეს და ამ პროექტის პარკლებში ასევე დაგეგმილია ფილმების ჩვენება ეკოლოგიურ საკითხებზე და ასევე მხატვრული ფილმის ვოლის ჩვენება თუ სწორად მახსოვს ამ ფილმის სახელი ერთ-ერთ საჯარო სკოლაში. კიდევ რა არის რა აქტივობებს ხო სადგურის დასახლებაში არსებული ერთადერთი სკვერი რომელიც არის თითქმის განადგურებული ის დაასუფთავეს გაალამაზეს შეიღება ესე იგი ღობეები და დაგეგმილია მიმდინარე კვირაში უკვე სკამების აღდგენა რაც იყო იქ დამონტაჟებული ახალი სკამები ანუ შეკეთდება ახალი ისინი სამაგრები გაუკეთდება ასე თქვა კომბინატში გვაქვს დაგეგმილი კომბინატის პროექტის ფარგლებში კარბონის პრობლემა გამოიკვეთა ყველაზე მწვავედ დაგეგმილი გვაქვს ამ თემის პოპულარიზაციის ბარემდე თქვენი ეთერით პირველად ფუჩაბაც საჯერობით ზუსტად არის დაგეგმილი პროექტის მეორე ნახევარში ფოტოსესია ახალბაღში და ყველას ვისაც გსურთ რომ გადაიღოთ სურათები თქვენს ან სხვის საყვარელ ხდება საყვარელ ცხოველთან ერთად შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ჩვენი ფეისბუქის გვერდზე გავაკეთებთ ამ ღონისძიებას და თუ სურვილი გექნებათ შემოგვიერთდეთ ძალიან სახალისო და პოზიტიური აქცია იქნება. მოგს კიდევ პატარ-პატარა რაღაცები რომელსაც მომავალში მოგს კიდევ მივიქცეთ. და მას შემდეგ რაც თქვენ დაიწყეთ მსგავსი ტიპის აქტივობების განხორციელება თუ გაიზარდა თქვენი აქტივობების ტიპის რაოდენობა და რამდენად გამოთქვამენ ახალგაზრდების სურვილს რომ თქვენს გუნდს შემოუერთდნენ მარიამის აზრით მაინტერესებს თვითონ ანუ მე რომ აქ
აქტივობებსაც ვესწრებოდი, ცენტრის დასახლებაზეც თან მოგვიანებით გადავარ, თვითონ მაგალითად სადგურის დასახლებაში თვითონ იქ მცხოვრებლებმა საკმაოდ დიდი ინიციატივა გამოიჩინეს და ჩვენთან ერთად ასუფთავებდნენ, მიუხედავად იმისა, რომ თავიდან საერთოდ არ ცოდნენ ვინ ვიღავით, მაგრამ როგორც კი სწიც კი შევიდა რაღაც კარგ საქმეს ვაკეთებდით, თვითონაც შემოგვიერთდნენ და ეს დღე ჩვენთან ერთად გაატარეს. რაც შეეხება ცენტრში ამ კიდეების მოხატვას, უნდა აღიარო, რომ ეს იყო ძალიან სასიამოვნო პროცესი და ყველამ ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ. გამოვყვეთ თვითონ ამ პერიოდში ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა მოხატვა და შემიძლია ვთქვა, რომ ამ ორი დღის განმავლობაში მარტო პროექტის მონაწილეები თითქმის არ ყოფილან, იმიტომ რომ ყოველთვის გარდა დროას მეგობრებისა გვერდდებოდნენ სულიერ უცხო ადამიანები, რომლებიც ითხოვდნენ ხელფათმანებს და ფუჭს და თვითონაც ხატავდნენ. ზოგიერთმა შეიძლება ხატვა საერთოდ არ ეცოდა, მაგრამ ჩვენი მხატვარი კონტურებს უხატავდა და ვაძლევდით საშუალებას, რომ მოეხატათ, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოებრივი გადასასვლელი, ყველას ინტერესებში შედის, რომ იქ იყოს სისუფთავე, იყოს ჰიგიენის ნორმები და ცომი და რა თქმა უნდა არ არის სამკეული ადამიანების პრობლემა. ამიტომაც ძალიან კარგი და სასიხარულოა, რომ ისინი ამ პროცესში ესე აქტიურად ჩაგვერდნენ და უბრალოდ ძალიან ბევრი ესე შემთხვევით გამყლები იყო, რომელმაც გადადეს თავისი საქმე, მაგალითად ერთი მოზარდი იყო, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ეხლა ყველაფერს თავს დავანებებ და აღარ წავდ, დარჩა ჩვენთან და საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში თვითონაც იღებდა ამ მოხატვაში მონაწილეობას და კარგია, იმიტომ რომ უფრო მეტ ადამიანს აქ იმის განცდა, რომ ეს მას ეკუთვნის და როდესაც გაივლის თავის წვლილსაც დაინახავს და უფრო მეტად შეიძლება გაუფრთხილდეს და ჩვენთან ერთად დაიწყოს აქტიური კამპანია, რომ იქ ხშირად მოხდეს დასუფთავება და შეუერთდეს იმ აქციებს, რასაც ვთქვათ მომავალში განახორციელ. დავამატებ, მე ასევე იყო დაახლოებით წმინდა წყალზე, აი პატარა ბავშვები შემოგვიერთდნენ ძალიან ბევრი. Ну, რა თქმა უნდა, გაუჩნდა თუ ამრავი კითხვა, რა იმ კომოხალისეობა, მე თვითონაც უნდათ რომ გამხდარი კომოხალისეები და მეუბნები რომ მარჯერა საკიანო საფახალსო ჩვენთან გასულიყვნენ და ну, მე ცოტა რომ გაიზარდებოდნენ, მე გახდა ჩაერთობოდნენ უფრო აქტიურად. ზოგადად აი უფრო როდესაც ჩვენი აქტივობები შეგვიძლია Facebook-ის გვერდზე იდება ხოლმე, როდესაც აი მაგალითად ზებრა გადასასვლელები როდესაც დამხატეთ და ასევე შემდგომი იყო ეს მიწისქვეშა გადასასვლელების თემა. ვიღეთ უამრავ წელს ჩატში და ძალიან დიდი მადლობა მინდა ვთხრამათ, არის ხოლმე ძალიან პოზიტიური გამოხმაურებები, უნდათ რომ ჩაერთვან უფრო სხვა აქტივობებში და აი ეს მაძლევს სტიმულს ხოლმე მართლა, რომ უფრო მეტად უფრო მეტი რაღაცა სივრცე შევქმნათ იმისთვის, რომ ბევრი ახალგაზრდა ბევრმა ახალგაზრდა მოახდინოს თავისი შესაძლებლობების რეალიზაცია, იმიტომ რომ კი ვამბობთ, რომ ძალიან ბევრი ორგანიზაცია მუშაობს, ასე ვთქვათ, ბევრი რაღაც იგეგმება, მოხალისეობას თვითონ ხელს უწყობთ და რაღაც, მაგრამ მოთხოვნილება კიდევ უფრო დიდია, რომ ადამიანები შეეცნონ და თვითონ თავიანთი ძალებით გააკეთონ რაღაც. არის ნაცნობი, რომ მეტი мотиваციის მიცემა ჭირდებათ, მაგრამ არის ადამიანები, რომლებსაც აი პატარებიც გიჭირდებათ იმისთვის, რომ რაღაცა აკეთონ. და მეხარია პრინციპში ესე ვარ. სულ რამდენი ახალგაზრდა გაწევრიანებული თქვენთან? ამჟამად მოხალისეები, ანუ მიმდინარე პროექტში მოხალისეები ყავს 20, ნუ 20 მოხალისით დაიწყეთ, მაგრამ მეტნაკლები აქტიურობით ახლა მუშაობენ. Ну, დროას, ასე ვთქვათ, დიდითად სამუშაო გუნდი ვარ დაახლოებით 17 წელი ვარ და აქედან არცი აქტიურად მუშაობთ უფრო მეტად. მოხალისეები ერთი არის ამ პროექტიდან ყავს 20 და კიდევ გვაქვს ერთი ახალი მიმდინარე პროექტი, რომელშიც 10 მოზარდია ჩართული, მაგრამ თუ საშუალება მოგვეცემა სხვა დროს ვისაუბრებთ ამ პროექტზე. ეს პროექტი გულისხმობს სატანის ხეობაში ეკოლოგიური პრობლემების შემცირებას და მოხალისეს 10 მოხალისეს მომავალი 10 მოხალისეს გვეყოლება. გასაგებია, ქალაქს რა დროს ხატავთ? ეს ცენტრში მოხატვა დღის პერიოდში ხდებოდა, დაიწყეთ დღის 11 საათზე და გაგრძელდა საათამდე და მეორე დღესაც იგივე გამრიგით. და ზოგადად ცხადი მოძრაობდა, მაგრამ მეორე ფრამ ხალხისგან ხო შეიძლება ყოფილიყო თქვა ის საფრთხე, რომ ხელს შეგვიშლიდნენ ან რაღაცა და აბიჯებდათ, მაგრამ არა, ძალიან
ხირვინც სარგებლობ და ძალიან ფრთხილი თავოდიოდა, ჯერ სადა მომიდოდნე, გეკითხებოდნე, შეიძლებაოდა თუ არა და ძალიან ბევრი ესე ჩერდებოდა და ვიყურებდა. წინა აქტიო, წინა პროექტის აქტიობას რაც შეეხება მიწის ქვეშა გადასასვლელებს, ხამით ხათა. როდესაც თქვენ გადაწყვეტთ თამა თუ იმ აქტივობის განხორციელებას, ბუნებრივია თქვენ შეუთანხმდეთ სახელმწიფო რგოლებს, ხო, რა თქმა უნდა, და რამდენად მარტივი არის მათთან ურთიერთობა, მათთან კომუნიკაცია და რამდენად ადვილად რეაგირებენ თქვენ სამათოიმ განცხადებებზე? და სტრაფად. ხო, პირველ შემთხვევას გავიხსენებ, როდესაც მიწისქვეშა ზებრა გადასასვლელისთვის გვინდოდა ნებართვა, აღიარებ ძალიან გაბიჭირდა, იმიტომ რომ თავის თავზე ვერ იქნებდნენ ამ გადაწყვეტილებას, გამისამართებდნენ პატრულთან. პატრული დაახლოებით 2 თვე, 4 თვე ნახევარი, ანუ შეიძლება მეტიც კიდე, არა, უფრო მეტი, ველოდით ამ ნებართვას ძალიან გაგუჭირდა, იმიტომ რომ კანონის ფარგლებში ამ კანონს შეშველიებდნენ თავის იმ ინტერპრეტაციით, როგორც შეიძლებოდა უარის თქმა და გეუბნებოდნენ, რომ ეს არ შეიძლებოდა. მე სულ სხვა ესკიზები მქონდა თავიდან, მე სულ სხვა სიძები შეცვალე და ნუ ასე იყო თუ ისე მივიღეთ ნებართვა. ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ანუ თული ალბათ გააჩნია რა ტიპის ნებართვა გიყო. მხოლოდ ეს ამ შემთხვევაში გაგვიჭირდა ნებართვის მიღება. თუმცა ბოლოს ისე ინტერნეტ კარგად ანუ მოახერხეთ ასე ვთქვა, რომ ისე დავიყოლიეთ ამ საკითხზე, რომ ნამდვილად საჭირო იყო და ყველა სხვა ქალაქში მერია და ადგილობრივი თვითმმართველობა იძლეოდა ამ ნებართვას და მათაც ასე თქვა დაიჯერეს ეს საკითხი, რომ პატრულთანაც თვითონ შეგვითანხმეს, რომ ჩვენი უსაფრთხოება დაეცვა პატრულს. მეორე შემთხვევაშიც მარიამმა შეიტანა წერილი და უკვე თავისუფლად მოხდა ამ ნებართვის მიღება. ჯერ მე მარიამ განაცხადეს პრინციპში. ანუ ამ შემთხვევაში პირადად მე არანაირი დაბრკოლება არ შემხვედრია, პირიქით საკმაოდ მარტივად გადაწყდა. უბრალოდ სანამ წერილს შევიტანდით, ზეპირი თანხმობა უკვე მანამდე გქონდა, ჩვენ შევხვდით ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს და მათთან გავაჟღერეთ ეს იდეა და ის რისი გაკეთება გვსურდა და თავიდანვე საკმაოდ დადებითი განწყობით შეხვდით და მოგცეს უფრთხობა, იმიტომ რომ გარკვეულ ეტაპებს საჭიროებს ეს წერილის შეტანა, შემდეგ ადრესატთან მისვლა, ამიტომაც მათ თავიდანვე გვითხრეს, რომ ქონდათ ზეპირი თანხმობა, ამიტომ შეგვეძლო, რომ უკვე დაგვეწყო ჩვენი სამუშაოები. პირიქით საკმაოდ დაგვეხმარნენ და ეს არ გაიწელა დროში, ვთქვათ, ამ წერილის ნაილოდინი და ეს თანხმობა ზეპირი ძალიან გამოგვატარდა. ნაგვის გატანასთან დაკავშირებით ეს, ვთქვათ,
რომელზეც ვფიქრობ არ უნდა გაჭირდეს შეფარდება და ასეც ხდება ხოლმე, იმიტომ რომ რეალურად საერთო საქმეა, შეიძლება ითქვას, ოღონდ უფრო მეტად მათი საქმეა და არ მგონია რომ ამაში მხარი არ დაგვიჭირო. იმიტომ ძირითადად გვაქვს ცოტა შეიძლება მეტი, ზოგ შემთხვევაში მეტი მუშაობა გვჭირდება, მაგრამ საბოლოოდ თანხმობა გვაქვს ხოლმე. და როგორ ფიქრობთ, რა შეიცვალა გორში მას შემდეგ, რაც თქვენ აღნიშნული აქტივობები განახორციელეთ? რაც მაგალითად დავიწყე საგზაო საფრთხეების თემაზე, ის რომ მეორე მეუბნება, რომ მე უფრო მეტად ხილვადი შეგახდა ეს ზებრა გადასასვლელები. თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი, რომ ეს ორი ზებრა გადასასვლელი, რომელიც კეთილმის წაშლის პირას არის, არ არის საკმარისი, მაგრამ ჩვენ შევწერით და საგზაო საფრთხეების საკითხი, ზებრა გადასასვლელების სარგებლობის საკითხი წარმოციეთ წინ და ძალიან ბევრი ასე თქვა Facebook-ზე შემოხვედრია პოსტი, რომ აი დაეჩვიონენ ამის კეთებას, იმიტომ რომ კატოსთან ერთად თუ მიდიხარ და სხვა დროელებთან ერთად ასე თუ მიდიხარ, საკუთარ თავისუფლებას ვერ ვაძლევ, რომ საგზაო წესები გავარვა, ხან ვის ბჭალებში გამოვიჭერ, რომ არასწორად გადადის და ხან საერთოდ მოგობნები რომ აქედან უნდა გადავყოთ რა. არის ეს ქვეითა გადასასწორი და ძალიან ბევრი ადამიანი მათ შორის თქვენთვის ნაცნობის და ყველა საზოგადოების ცენტრს ხოლმე ამ ისტორიებს, რომ თუ ასე ვთქვათ, როგორ ბჭალებში დავაჩვიეთ ადამიანების საგზაო საფრთხეების წესების დაცვას. მიწის ქვეშ გადასასვლელი სარგებლეთ არიცხვის, კონკრეტულად მიწის ქვეშ გადასასვლელი სარგებლეთ არიცხვის გაიზარდა. და დამოკიდებულება შეიცვალა, რაც მნიშვნელოვანი. ადრე თუ ეხლაც შეიძლება ასეა, მაგრამ ადრე თუ აბსოლუტური ზიზღით უვლიდნენ ამ მიწის ქვეშ გადასასვლელს, ეხლა ასე თუ ისე პოზიტიური დამოკიდებულება შეიძინა და მინახავს, რომ ხალხი ჩერდება და უყურებს. გარდა ამისა, ბანერების დადგმას ვგეგმოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა არიცის, რომ მიწის ქვეშ გადასასვლელში არსებობს საზოგადოებრივი საპირფაროშო და ეს ბანერიც იქნება ერთგვარი გზამკვლევი მოსახლეობისთვის და მათ ექნებათ ინფორმაცია ამის შესახებ. ვფიქრობ, რომ ესეც გარკვეულწილად შეცვლის ცნობიერებას და მართებულად დაიწყებს ხალხი ამ გადასასვლელის გამოყენებას. ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი რაც შეიცვალა ზუსტად ის დამოკიდებულებაა, რომ ესეც ზღით აღარულიან და ერთ-ერთი რაც გვინდოდა ის იყო, რომ ჩვეულიყო ხალხი ამ გადასასვლელს, მაგრამ რა თქმა უნდა, ბევრი რამე შესაძლებელია და იქ სადეზინფექციო სამუშაოები არის ნამდვილად გასატარებელი და ამით არ ფთავდება, რომ იქ კიბეები მოიხადა. იქ კიდე ბევრი საქმეა და თუ ის არ გაკეთდება, ეს პრობლემაც არ აღმოიფხვრება, მაგრამ ამ ეტაპზე რესურსებით, რაც ჩვენ გვქონდა, ეს დამოკიდებულება შევცვალეთ. და ასე თუ ისე მე მინახავს და რა ვიცი, მის მერე რომ გამივიდა, შეიძლება მანამდეც ეგრე იყო, მაგრამ თო უფრო თვალში მომხდა, რომ ჩადის მოსახლეობა. პირადად მე უფრო აქტიურად ვიყენებ ამ გადასასვლელს, მანამდე ანუ სანამ ეს ნახატ ამ ნახატებსაც გავაკეთებით, მანამდე ერთხელ დასუფთავება მოხდა უკვე. სოსო ენქაშვილი ჩვენი ძველი პროექტის მონაწილე იყო თავის მეგობარ მოხალისე ეთოსტუდენტებთან ერთად. ძალიან ასე სუპერ შრომა ჩაატარა, შეიძლება ითქვას, და გაასუფთავეს ის მიწის ქვეშ გადასასვლელი, განაცხეს საკუთარი შრომით, ესე წყალიც არ ჰქონდა და საიდანაც ესიდებოდნენ, იქ ბანერებიც გააკეთეს შიგნით, რომ არ დაებინძურებინათ. არ გახანს იყო ესე სუფთად შენახული, თუმცა კიდევ ამბობ, რომ რადგან ადამიანები იქ ხშირად არ ჩადიან, მოქალაქეები, ამიტომ გახდა დაუბრუნდა ისევ ისეთ მდგომარეობას. და ჩვენი გზავნილიც ეს იყო, რომ უფრო მეტმა ადამიანმა ისარგებლოს, ვინც უფრო სხვა ადამიანებს არასწორი დანიშნულებით მოხმარებისთვის სივრცე აღარ დაუტოვოთ, იმიტომ რომ იქ ერთ-ერთი წარწერა გამაკეთე, როდესაც ჩადიხარ, ხდება მთელი ქალაქი გიყურებს და იმედი მაქვს, რომ აი ამ წარწერით მაინც ესეც ჩადის არასწორი დანიშნულები. იმედი მაქვს, ესე ბუნებრივად ისეთი ოპტიმიზმი მან, რომ ეს რა ქვია, იქნება თავი შეიკავონ და აღარის აღგებო არასწორი დანიშნულები. თან ცოტა მეტი ნაბიჯი გადადგან ამ პირადად გადადგან ცოტა მეტი ნაბიჯი და შევიდნენ საფეხაროში, ნამდვილად საფეხაროში, სადაც რაც გააკეთეს უკვე მოაწყოს და როგორც გავიგე მერის თანამშრომელი, ანუ მერის შესაბამის სამსახურის თანამშრომელი, ვისაც ევალება აღარ დასუფთავების სამსახურის
საშუალებებით და საკიდან გამომდინარე სრულად შესაძლებელია თავისუფლების სარგებლოდ იმ საკითხარეშეთ. და როდესაც იწყებთ ამ თუ იმ პროექტის განხორციელებას, რა მოლოდინები გაქვთ და რა შედეგს იღებთ? Yeah.
მეცნიერ ადამიანს, სანამ გამოწევა დაკმაყოფილდება დიასთან ერთი ტელეკომპანიებისგან, სწორნების მიერ სხვა ადამიანსაც შეუძლია გააკეთოს ეს მარტივად და გამოიწვიოს სხვა მისი მეგობარი, ორგანიზაცია, კომპანია, პოლიტიკური პარტია, ადგილობრივი თვითმმართველობა, ნებისმიერი ვინმე, იმიტომ რომ ის ეხსახურება რამოდენიმე ადამიანების დაკვირვებას, ასე ვთქვათ, უცხო ადამიანების, ეს არის რეკლამა, პირიქით ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გამოიჩინოს. ამიტომ ანუ მოლოდინი მაქვს ხოლმე თავდაპირველად უფრო მეტი, მე რა ხვდები, რომ შეიძლება უფრო ანუ შეიძლება იმდენად გრძელვადიანი არ აღმოჩინდეს ის შედეგი, რასაც ვიღებთ და პერიოდულად კიდევ არის ხოლმე საჭირო ჩარევა. მეცებ შესაძაც არ იყოს, იმიტომ რომ ადამიანებს ვერები სხვა საზრუნავი აქვთ, რომელიც იმ საზრუნავებს შორის შეიძლება ის კონკრეტული პროექტი იქნება, სოციალური კამპანია იქნება, თუ აქტიობა იმ საზრუნავებს შორის უბრალოდ ადგილზე გადადის და ერთი თოლი ადამიანის ინდივიდუალური დამოკიდებულებიდან გამომდინარე წყდება და ვერაფრით ვერ შეცვლის სამწუხაროდ. რა არის თქვენი მოწოდება საზოგადოებისადმი? რას მოუწოდებთ მათ ქალაქებს? მე არ ვიცი რა მოწოდება, მაგრამ ჩვენი სლოგანი, ასე ვთქვათ, რაც არის ჩვენი დრო არის აბრევიატურა, დაიწყე რეალური ორგანიზებული აქტივობა და რაღაცა რო განვავრცოთ, ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ იზრუნე შენსა, შენ გარემოზე შეცვალო რაიმე, რომ არ შეცვალო მარტო, აუცილებლად ჩართო სხვაც ამ ცვლილებაში. იმისთვის, რომ ეს ცვლილება იყოს უფრო მეტად ხანგრძლივი, უფრო შედეგზე ორიენტირებული და რამოდენიმე მთავარი, რასაც ჩვენ ვმუშაობთ, დაიცვა საგზაო საფრთხეობა, დაიცვა სისუფთავე და ჰქონდეთ სოციალური პასუხისმგებლობა. მეც გარკვეულ საქმეთა თანხმები გადას, ჩემი მოწოდებაც იქნებოდა, რომ უფრო აქტიური იყოს მოსახლეობა და უფრო ჩაერთვნენ ამა თუ იმ კამპანიაში. რა თქმა უნდა, შეიძლება საერთოდ არ აინტერესებდეს და თქვა მართლა უფრო მძიმე პრობლემები ფარავდეს იმას, რასაც ჩვენ ვეუბნებით, მაგრამ რეალურად თუნდაც ახალგაზრდებს თუ გადავხედავთ, ყველას შეიძლება რაღაცა პრობლემა აწუხებდეს. ხანდახან ძალიან მარტივია რაღაცების შეცვლა და გაკეთება, თუნდაც 1 საათიანი რაღაც აქციით. მოუწოდებდი მოსახლეობას, ცოტა ისე შეიძლება მოწოდებდი. ვისურვებდი უფრო მეტად აქტიური იყოს ხალხი და უფრო მეტად ჩაერთვნონ ამა თუ იმ საქმიანობაში. ძალიან მარტივია, თუნდაც მეგობრებთან ერთად, რომ რაღაცა სკვერი დასუფთავდეს, ან რაიმე ინიციატივა რაც არის, რომ ის განხორციელდეს და სულაც არ დაჭირდეს ამა თქვათ ფინანსური რესურსები და ასე შემდეგ. შეიძლება უბრალოდ ასხშენ და მოიფშენ. ჩვენ მზადვართ, არის შეიძლება ადამიანთა ჯგუფი იყოს რაღაცისთვის, რაღაც იდეისთვის მზად, მაგრამ მაინც სჭირდებოდეთ მხარდაჭერა. თუ ჩვენ რაიმე, თუ რაღაცა რა გხსნობთ, რომ ჩვენ რაიმე მხარდაჭერა შეგვიძლია, ჩვენი რესურსი, ჩვენი მოხალისეებით, ჩვენ მზადვართ შეგვეხმიანეთ და ვეცდებით თუ კი გვექნება შესაძლებლობა და არ მოგვთხოვთ ისეთ რამეს, რაც უბრალოდ არ გვაქვს, მაგალითად არ გვაქვს ფინანსები. მაგრამ შეიძლება მაგის გამოძებნაც კონკრეტული პროექტის ფარგლებში, თუ იქნება ეს რეალური და იმასაც დავაინტერესებთ. მოკლედ ჩვენ მზად ვართ, რომ მხარი დაუჭიროთ თქვენს იდეებს, რომელიც იქნება მიმართული ქალაქგანვითარებისკენ, ახალგაზრდების გაძლიერებისკენ, მოხალისეობის პოპულარიზაციისკენ, იმიტომ რომ ჩვენი მისიაც ეს არის და ფაქტობრივად ახალ საათს გავაკეთეთ. Ты კიდევ რას უნდა ველოდოთ? როასგან რა გეგმები გაქვთ სამომავლოდ? თუ გაგვიმხელთ, კარგი იქნება. სიამოვნებით. ერთი მიმდინარე პროექტი გვაქვს, რომელიც არის მომავალი ეკოლოგიური პროგრამის გარეშე, ასე ვქვია, გულის ხობს თანასწორ განმანათლებელთა მომზადებას და მათ ჩართულობით ადვოკატირების კამპანიას ატენის ხეობაში, როგორც ეკოლოგიური პრობლემების შესაძლებლად. და ამის ფარგლებში გვექნება სხვადასხვა ტიპის აქტივობები, შეხვედრები, საჯარო განხილვა. უახლოესი რაც გვაქვს, რაც ახლა საიუბილეო დღესაც ამ პროექტის პროექტის მე და მარიამ ვისაუბრეთ დახურვის და ახალი პროექტის წარდგენის, ასევე შევაჯამოთ სხვადასხვა კამპანიებს. ტელეკომპანია დიასაც მოვიწევთ და ყველა იმ ორგანიზაციას თუ ადამიანს თუ მოხალისეს, რომელსაც ჰქონია ჩვენთან ურთიერთობის გამოცდილება, ყოფილა ჩვენთან ჩაგილებული, მხარდამჭერია დროასი და აქტიურ მოსწონს აქტიურობა და უნდა რომ უფრო მეტი გაიგოს ჩვენს შესახებ. 20 წელიწადში გვაქვს ეს კამპანიის ღონისძიება.
ჟღერად უახლოეს დღეებში იქნება ერთსაც და იმედი მაქვს მოხალის მოქალაქეები პოზიტიურად გამოეხმაურებიან როგორც აქამდე ხდებოდა ხოლმე. გასაგებია მარიამ გვეტყვირა მას. იმ სურპრიზებს რაც გატო სურპრიზად და თომამეც შემოერთდები და არ გავამხენ. რაც შეეხება ცენტრის პროექტს, აქ დაგვრჩა ეს ბანერების დადგმა და სამივე ამოსასვლელთან დაიდგმება ბანერი, რომელიც დამზადებულია საგზაო ნიშნების ნორმების მიხედვით. და ეს სიახლე იქნება და ამ პრინციპში ცენტრის ეს პროექტი ამით დასრულდება. ნუ ეს ერთი ეტაპი გადარჩა, რაც ბანერის დადგმას გულს. გასაგებია. მადლობა გოგოებო, რომ დღეს მოხვედით ჩვენთან. საკმაოდ საინტერესო პოზიტიური ინფორმაციები მოგვაწოდეთ. დაგემშვიდობავით, დავემშვიდობავით ჩვენს მაყურებელსაც. ხუთშაბათამდე ნახვამდის.